ფაილის მოწყობა, რა თქმა უნდა, აქ თავისი რაღაცა სპეციფიკა და ეს დამოკიდებულია იმაზე, როგორი აივანი გვაქვს პირველ რიგში. ცენარე რომ შეიძლება ისინი მიხედვით კიდევ მრავალწლიანი გვინდა თუ ერთწლიანი. ერთწლიანი მცენარეები, რომელიც ალბათ ყველამ კარგად იცის, აი მაგალითად ულამაზეს პეტუნიები გვაქვს. აქ არის თქვა ტაგეტისები, იმპატიესი ხა როგორ არის, არის სცენარები, რომლებიც ღია გრუნტში თქვა, საერთოდ მრავალწლიანია, მაგრამ ჩვენ სამთარს ვერ უცლებს რა. ამიტომ შეიძლება თქვა შეგიძლიათ აი როგორიც არის სიტყვაზე ეს გერანიუმი, ანუ ფაუნის სახელი ცნობილი, ეს არის ამპლუი ამ შემთხვევაში. ესეთი სცენარები შეგიძლიათ თქვენ აივანზე დაკიდოთ, მთელი ზაფხული გექნებათ აივანზე და შემდეგ შეიტანოთ თქვა ოთახში და მთელი წლის განმავლობაში იყავლოს, იმიტომ რომ ეს სცენარი არის აი მართლა არაჩულები და მე ისევ გამოიტანოთ თქვა აივანზე. იკრიჭება ძალიან ადვილად, ძალიან ადვილი მოსავლელია საერთოდ ეს სცენარები და ხა ეძია სცენარებს, ამ სცენარებს რა პლუსი აქვს? სცენარ ამ სცენარებს ის პლუსი აქვს, რომ ესენი გამუდმებით ყოველთვის კარგად მიხედავთ, რა თქმა უნდა. ყველაზე დიდი პოპულარობის მაინც ვიტყვი სარგებლობს ეს ჩვენი პეტუნია, იმიტომ ეს პეტუნია არის აი რა ვიცი ყოველს საყვარელი სცენარე. აი ძალიან ძანუ პრეტენზიო, აი ძალიან პრეტენზიო არის კიდე არაჩული მცენარე, რომელსაც ძალიან უყვარს განათებული ადგილი, ეს არის გაზანია. ახლა გაზანია ეცით როგორი სცენარია? გაზანი არის სცენარე, რომელიც მოღრუბლ ამიჩი უბრალოდ იკეტება რა, იძინებს, იმიტომ რომ არ უყარს, იმას უყარს კაშკაშა მზე, ასე რომ კაშკაშა მზე სადაც არის ეს გაზანია უნდა კონდეთ. თქოს ეს არის ძალიან კარგი მცენარე, აი საბუნაო მცენარეს არის თავის დამამშვიდებელი ეფექტია და აი ძალიან ეხლა ეს ჩვენ ახალი გადარგულები გვაქვს. იმიტომ რომ იქ დაბლა რო იდო არა ცოტაა და ეხლა ეს აი ორ კვირაში იქნება არაჩვეულებრივ მე მაქვს აივანზე და ამ გადმოდის ესე იგი ხო ეს შეიძლება ამპელური ქვია ამას ანუ რომელიც ესე გადმოდის და როგორი მოვლა უნდა აი მოვლა არის უმარტივესი ამას უნდა მოწვა და აი როგორც გითხარი დაახლოებით 1-3 ყოველი მესამე ნუ კვირაში ერთხელ ან 10 დღეში ერთხელ სასუფის მიცემა რა ამისი მოვლა ესა იგივეა ამისი მოვლა რავაძიანი სცენარების უპირატესობა ისე რომ თქვენ უბრალოდ ეს გაქვთ და გაქვთ აივანზე და ამას შეცვლა არ ჭირდება უბრალოდ ეს სცენარი იზრდება მაგრამ ეხა აივანზე როგორ უნდა გავაკეთოთ ეს რავაძიანი სცენარები უნდა ვეცავთ ეხა ისეთი რავაძიანი სცენარი ხო რომელიც იკრიჭება აივანზე შეგვიძლია თქვენ მოიწყოთ შორები ხეხილის ბაღი იმიტომ რომ არის ესეთი სცენარები ჯიშები რომელიც არის ანუ იმაზე საძირეზე, ეს არის ჯუჯა საძირეებზე, ანახელო ჯუჯა საძირეებს და უბრალოდ ეს ხები დიდი არ იზრდება. ეს ჩვეულებრივ მაგას მარტო აი ნებისთვის კი არ გააკეთეს ინამდვილეში, არის ეს ინტენსიური ბაღები, რომლებიც ჩვეულებრივ არის დიდ მეურნეობებში და ეხლა რატო ქვია ინტენსიური? ინტენსიური ქვია, რომ ეს არის პატარა ხეები, მცენარეებს შორის მანძილი ნაკლებია, რა თქმა უნდა, და მოსავლიანობით, მეტი, იმიტომ რომ მოსავლიანობით საერთოდ არ ჩამოუვარდება იმ ჩვეულებრივ უზარმაზარ ხეებს რა. იმიტომ არ ჩამოუვარდება, რომ ეს საძირია ამას, თქვათ, უფრო ჯიშით, საძირი არის ეს ჯუჯა, თორე ზემოდან რასაც ამკრომ, ეს არის ჩვეულებრივი ხეები რა. და ამიტომ მოსავლიანობა არის იგივე და მე უკეთესად ასეთ იმას თქვენ არაფერი არ გჭირდებათ, არც კიბი, არც არაფერი, დაკრიფოთ მოსავალი, ანუ პირდაპირ შეგიძლიათ გაიაროთ ესე მოკრიფოთ ვაშლის ხეები და მიირთვათ და ასეთი ისინი შეგიძლიათ აივანზე. აი როგორ ასხია. და შეგიძლიათ სხვათაშორის ეს ბოსტნეული ჩვეულებრი გქონდეთ იმაში აივანზე. გამოვა პატარა წიწაკები. უბრალოდ ხა ამას უყურს ძალიან კარგი განათებული განათება უყურს და მორწყვაც ეყვარება. მორწყვაც უყურს, რა თქმა უნდა. საერთოდ ბოსტნეული სცენარეები რაც უფრო იმაში ყვავილში და ნაყოფის მსხმოლობის დროს უყვარს ინტენსიური მოვლა. მეტეს სცენარებს უყვარდი მზე, მაგრამ არის სცენარები, რომლებიც თქვენ მზეზე არ მოდარგო და ესეთი გეტყვით რა არის. ესეთი არის იმპატიენსი, რომელიც უფრო ჩილის მოყარული სცენარია. არის ბეგონია, არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოწყოთ თქვა მზე, მზის როცა არის კაშკაშა მზე. ანუ წყავთ ან ძალიან ადრე დიდი საათებში, ან თქვა მზის ჩასვის შემდეგ გვიან. და ეცადეთ რომ თქვა ფოთლებს ესეთ პერიოდში თქვა საღამოს შეგიძლია დაასრულოთ წყალი და დილით არის, მაგრამ შუა დღისას ფოთლებს ეცადეთ რომ არ მოახდოთ წყალი, იმიტომ რომ ეს არ არის რეკომენდებული არანაირად და საერთოდ შუა დღის მოწყვა არ რეკომენდებული. რეკომენდებული აგრეთვე აი ეხლა არ ვიცი ზოგი ამბობს რომ ძალიან ნაყოფიერ მიწაში ვგავ და საერთოდ საჭირო არ არის, მაგრამ რა არის როცა მცენარე ხა ცხათვის გამომწვევს გამომწვევი ყვავილობს ხო? აუცილებლად ჭირდება რაღაცა გამოიყვება. და მე რეკომენდაცია ვიცილები რომ ყოველთვის მცენარე გაჭრია, ნუ ხა რა თქმა უნდა სუბსტრატს რა სუბსტრატში გაქვს. თუ ხა გაქვს ძალიან უპირატეს სუბსტრატში თვიში ერთხელ მაინც გამოიყვებეთ და თუ თქვა ტორფში გაქვს ან ერთის მსგავს ნაკლები ნაყოფიერ სუბსტრატში, მაშინ თქვა ყოველი მესამე მეოთხე მოწყვა ან ნუ რაღაცა კვირაში ერთხელ მაინც გამოიყვებეთ ამ საკვებით, იმიტომ რომ
გექნება ძალიან ლამაზი მცენარე, ბევრი ადამიანი ამბობს, რომ აი იცით რა გამოდის ეს კოკრები და აღარ იშლება. ეს არის სწორედ, ეს არის მოვლის არასწორად უვლით, ანუ თქვა, ანუ არ წვა და საკუთ ნივთიერებებს არ ვაძლევთ. შეარჩიეთ თქვენ მცენარე, რომელიც არის თქვა შეგვიძლია დადგათ მზიან ქარიან აივანზე. კი ბატონო, მაგრამ მოვლა მისი არის შედარებით განსხვავებული, იმიტომ რომ აი უნდა გაითვლეს, რომ ქარი ძალიან სწრაფად აშრობს ამ ნიადაგს, თქვა თქვენ როცა არაქარიან აივანზე მოწვა გჭირდებათ სიტყვა სამფლეში ერთხელ, იქნება ყოველდღე დაგჭირდეთ მოწვა და კარგად. ეხლა კარგად მოწვა რა სიშავს, რომ ანუ მთლიანად თელუსუფრადი კარგად მოიყოს სველი. არის სპეციალური თქვა იმისგან მავთულებისგან, თოკებისგან, შეგვიძლია რაღაცა მჭიდრო ღობესავით გაკეთდეს ეს აივანზე და იმაზე თქვა რაღაცა მცენარე თქვენ აუშვათ შედარებით ესეთი მყარი უფრო, რომელიც თქვა ძალიან სწრაფად არის ქარ შედარებით უძლებს. ეს მცენარეები, რომელიც უბრალოდ ქარიან ადგილებს ვერ უძლებს და უბრალოდ ხომ დავადებები უჩნდება, მავნებლები, ანუ სუსტება და ქარი ასუსტებს. რაც უფრო ადრე იყიდი მცენარე, მით უფრო იუბათ გუება იმ გარემოს, ხო, სადაც ჩარგავ, ხო, სწორია. უფრო და უფრო დიდხანს. ეხლა წარმოიდეთ, რაღაცა მარტში ჩარგავ თქვენ მცენარეს და ეს მცენარე არის ნოემბრამდე ყვავის. აი, რამდენი ხანი გაქვთ, ხო? და თან არის უფრო კარგად რა ეს მცენარე იმ თქვენ აივანზე, იმიტომ რომ იმ გარემოს ეჩვევა და არის არაჩვეულებრივად. და როცა პატარა აივანი გაქვთ, გადაკიდებთ, გადასაკიდებელი ქოთნებია ძალიან კარგი. არის კედელზე ჩამოსაკიდი ქოთნები. პირდაპირ შეგიძლიათ კედელზე ჩამოკიდოთ, ანუ აივანზე სულას არ დაალაგოთ არაფერი რა. თვითონ მცენარის ღირებულება წარმოიდგინეთ სადღაცა, აი ლარი, ლარი, ლარნახევარი და ეს ლარნახევარი მცენარე ყავის 9 თვე და რაღაცნას. დარგავ ერთხელ. ორი წელი არაფელი, ანუ სანამ შეეჩვევა ნიადაგს და შემდგომ არც ერთი საოცარი სილამაზე გაქვს. შემდგომაზე აქვს ყველა შემდგომის ყველა ფერი აქვს ფოთოლზე. და საოცარი სილამაზე და აქაც პატარა შემდგომა ახალი ხდება. არის წითელი ყვითელი, ყავისფერი ფოთლები, საოცარი სილამაზე. არც ერთი არ არის მარადმწვანე. ზამთარში ჰიშრუდება. ჩვენი ჩემი ლამაზი აივანის ჩანს და სახლის შუბუთ ჩანს. მარადმწვანე არ არის. ან სწრაფად იზრდება და ძალიან იულია ფორმის მიცემა, მაგრამ არ ედება. რაღაცას უნდა გამოედო საოცრებას. ედება. ესე ნახე. აი დაგას ისეთი ეწება სავით კედელს, ხო? და შემდგომ აი ესე თვითონ ადის იკოლებს და მე პლუს არ მიყვარს მოჭრა გასხოლა. თუმცა თუ შემაწუხებს რაღაც მონაკვეთში დაუშვათ, შეიძლება გასხო, მაგრამ ეხლა მეტაბზე მომწონს, რა ეს ცოტა გადმოწეულია ეს ტოტები. გონი ძალიან ლამაზია. მეან გაზაფხულზე, ზაფხულში აქ ხდება აქვს სტაფილოსფერი ყვავილები. საოცარი სანახაობა. ხახი ჩერდება, ძალიან ტურისტული ზონა ეს ნაწილია. ჩერდებიან და სურათი სულება ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცა იშვიათობაა, რომ თბილისში ესეთი გამწვანებული აივნები იყოს. მოვლა მცენარების ძალიან დიდი შრომაა. და ამის არც თავი არ აგვაქვს ხოლმე ხშირად, არც დრო თუ მე პირადად ხშირად დავდივარ მივლინებებში და ფიზიკურად არ შემიძლია, რომ ანუ ასე ვუარო სისტემატურად და ცოდნა უნდა, ისეთი მარტივიც არ არის. ძალიან ბევრი რაღაც მომწონს, მაგრამ გამიფუჭდა, იმიტომ რომ არასწორად ვასხავდი, არასწორად იდგა და ისე შემდეგ. არც ჩანხარ, მოგზიხარ. თბილისში და პრობლემაა, რომ ახლახოს ვარ ბეზობები ყველა ხელას. შეგიძლიათ ისე პიჟამით დაჭდე ყავა ციგნი და შეიძლება ხრჩობა და ვერც რა უცხოდ ვერ ყოვო სახლშიც.